მოქალაქე ნათელა ბარქაია საბინაო სამსახურში აღრიცხვაზე 2009 წლიდან იმყოფება. იგი 8 წელიან აქირავებ ბინაში ცხოვრობს. საკუთარი ჭერი ჯანმრთელობის გაუარესების გამო გაყიდა და უბინაოდ დარჩა. როგორც ბარქაია აცხადებს, ორი თვის წინ მას შეპირდნენ, რომ ბინას გამოუყოფდნენ. ნათელა ბარქაიას მდგომარეობა ცნობილია საბინაო სამსახურისთვის. თუმცა დაპირება ბინის შესახებ, როგორც საბინაო სამსახურის მთავარი სპეციალისტი ვარლამ გობიძიშვილი აცხადებს, მათ არ მიუციათ. საბინაო ფონდის შექმნამდე უბინაოდ დარჩენილი ადამიანები ვერ დაკმაყოფილდებიან. ავგონდა ეკონომიური მდგომარეობა კარგი და ბავშვი ავამყავდა, შვილიშვილი ორი მყავდა, სკოლაში დადიოდა და მეც უკვე ცხოვრებამ გამთიშა. ვარდექი, მერე წამოვდექი ფერზე 2009 წელს, შევიდა განცხადება საბინაო იმაში მერიაში და დღემდე ვიდებია, რომ კი, მართალია სახელმწიფო არ აშენებს ბინას, მაგრამ არის ისეთი ბინები, რომელსაც შეუძლიათ ხალხი დაკმაყოფილოს. მე იქ რამდენი გამოიცვალეთ, ახლა ვლადიმერი ნაგაშიძე უკვე მეოთხე ის არის საბინაოს უმფროსი. ჩვენ ვბადა რომ მივედით, ორი თვის მერე მითქვა, რომ ისაო გამოყოფილია ფონდიო და გუმბათში იქნება ბინის საშუალებაო პანსიონატიობა. ტორბილები არიან იქაო და გამოიყვანებენ იმას და ჩვენო დაგაკმაყოფილებთო. მე ახლა გავიდა ორი თვე მიმაკითხე 17 ივნისზე, ვიტყო რომ მომწენ ერთი ოთახი საცა იქნება, რომ ქირა არ გადავიხადო. რაც შეეხება დაპირებას ქალბატონი ნათელას მიმართ, რომ თითქოს ორი თვის თავზე მას კეთილმოწყობილი ბინა ექნებოდა, ეს არ შეეფერება სინამდვილეს იმ მიზეზის გამო, რომ ასეთ დაპირება ქალაქის მერიამ რომ გასცეს, ჯერ ერთი უნდა გააჩნდეს ფიზიკურად საბინის საცხოვრებელი ბინები და მეორე ასეთი რამ უბრალოდ არ ყოფილა ბუნებაში. ერთი კი უთხარით ქალბატონ ნათელას, რასაც ეუბნებით ადამიანებს, ვისაც ეს პრობლემები გააჩნიათ და არაერთხელ გვითხოვს და ახლაც განმარტავ, რომ ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე რიცხული სახელმწიფო ქონებები, რომლებსაც ჩვენ ვითხოვთ შემდგომი რეკონსტრუქციის მიზნით, ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერია, სწორედ იმისთვის ვითხოვთ, რომ რეკონსტრუქციის გზით შექმნათ საბინაო ფონდი, რომელ საბინაო ფონდშიც განვასახლებთ აი ამ ძიმე საბინაო პრობლემის მქონე ოჯახებს.